არ გამოდოვოთ ხუთ შაბათს საღამოს 9 საათზე. ისე ვისთან ვარ მკაცრი და ვისთან ბრაზდები ხოლმე, აი ენერგიას რო ვდებ და იქიდან რო არაფერი არ მოდის. სარკესთან დიდი დროის გატარების დრო არ მაქვს, მეიქაპს შუქნიშანთან აი ესე ისტერიულად ვიკეთებ ხოლმე და დამძინიან გარშემო. კომერციულ ნაწილზე არასდროს არ ვფიქრობ ხოლმე, როდესაც ჩემს პირადს ვაკეთებ, იმიტომ რომ როგორც კი ამაზე ვიწყებ ფიქრს, მან თავდება ყველანაირი შემოქმედებითობა და შესაბამისად იმ წუთას საერთოდ არ ვფიქრობ ხოლმე ამაზე, რომ აი რა გაიყიდება და რა ვერ გაიყიდება. ნუ გაიყიდება. სოფო ტოროშელიძის ვარსკვლავური ბურთი. ტელეკომპანია TVC-ის ეთერში.